Energetika, turizmi, სოფლის მეურნეობა, გადამამუშავებელი მრეწველობა, საინფორმაციო ტექნოლოგიები, ამ სფეროებში საინვესტიციო პროექტების განხორციელებით ინდური მხარე ინტერესდება. კომპანია Tata Group-ის დელეგაციას დღეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი შეხვდა. Მათ აქვთ განსაზღვრული 185 და 150 მეგავატიანი საერთო ჯამში ძალიან მძლავრი ჰიდროელექტროსადგურის აშენება. აქ ასობით მილიონ დოლარის ინვესტიციაზეა საუბარი და ეს საკითხი პრაქტიკულად გადაწყვეტის ფაზაშია. ამასთან ერთად ჩვენ ქონდა საუბარი ტურიზმის სექტორში მათი მხრიდან შესაძლო ინვესტიციებზე, მათ გამოთქვეს ძალიან დიდი დაინტერესება. Კონკრეტულად საუბარი იყო წყალტუბოს კურორტზე. Ინდურმა დელეგაციამ დღესვე შეხვედრა გამართა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრთან განხილვის თემა. აჭარაში 4 ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა იყო. Tata ჯგუფი 80-ზე მეტ ქვეყანაში ოპერირებს კომუნიკაციების, საინფორმაციო ტექნოლოგიების, საინჟინრო და ენერგეტიკის სფეროებში.